რომელიც აწვისას უღმერთობა უზნეობა თავის უფლებას დემოკრატიასა და პროგრესს ნიშნავს. ამიტომ შორს ეს ყოველივე საქართველოდან ღმერთმა დაგლოცოთ ქრისტე აღთქვა. წვინდურები და მეტო ვითხო. მასაც ხომ აქვს უფლება რომ თავს სხვაგან წავიდეს. გუდაბარში წავიდეს და ჩაიტა ჩაატაროს რაც უნდა. აბა შენ უნდა გასავლო ჩვენ არი ადამიანები. შენ უნდა ეს გოგონა რატო უნდაცენ მონ ქალებმა? უძელია. უძუცია და უძელია. ხენ ამხრობით ფიზიკურ ძალადობას? ყველაფერში ხომ მაგისთან ხალხი შეინაუნდა. ფიზიკურ ძალადობასაც და მეცაც მინდა. Tamar Samsonidze საზოგადოებრივ მშობიური მეზღვა.